და რაღაცა გარკვეული პერიოდის შევაჯამოთ რა. თქვენი ცით მეგობრებო, რომ 6 ნოემბრის მერე, მას მერე რაც ის გადაკეთის საშუალებას აღარ გვაძლევდნენ, დავიწყეთ მარშები, დავიწყეთ თბილისის უბნებში. 2 კვირის განმავლობაში ეს მარშები მიდიოდა ძალიან კარგად, ვერ მოუძებნეს ვერაფერი, იმიტომ რომ კანონის სრული დაცვით ხორციელდებოდა და ბოლოს შეეშინდათ იმის, რომ ამან ხალხის დაც გამოიწვია და დაიწყეს უხეშად ადამიანების მოტაცება პირდაპირ მნიშვნელობით. და ბოლო 4 დღე იყო განსაკუთრებით ესეთი ველური ქცევა ამათი თავიდან ბოლომდე. ხა ჩვენ სულ ვცდილობთ რომ ხალხი დავიცვათ მაქსიმალურად დავაზღვიოთ, მაგრამ ამ რეჟიმის პირობებში ძალიან ძნელია. გუშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე. გუშინ კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ პროტესტი არის ძალიან დიდი. ადამიანები რომ ყოველდღე აქ არ არიან, არ ნიშნავს რომ პროტესტი არ არსებობს. ამიტომ გვინდა ესეთი რაღაცის შეთავაზება მთელი საზოგადოებისთვის, რამოდენიმე რამის შეთავაზება და პირველი ვიტყვით ამას. გვინდა კვირაში 1 დღე ვაქციოთ დიდი დემონსტრაციის დღეთ და შაბათი 7 საათი ყველამ მოინიშნოს თავის კალენდარში იმ ადამიანებმა, ვინც აქ ვერ ახერხებს მოსვლას. ზოგი მუშაობს, ზოგ დასვენება უნდა, ზოგ სამსახურია, ხო? ყველამ უნდა გამოღოს, გარდა იმისა, ვინც აკვარს, რომ კვირაში 1 დღე და ჩვენ გვაქვს მოსაზრება, რომ ფილარმონიიდან იყოს ეს დემონსტრაცია 7 საათზე, ეს კალენდარში მუდმივად გქონდეს ჩაწერილი. და ეს უნდა იყოს მუდმივ რეჟიმში და ეს არ უნდა გავაჩეროთ და ყოველ კვირას აი ამ პროცესით შევაჯამებთ ხოლმე და მე მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია კვირაში ერთხელ აი გუში რო იყო ხალხის რაოდენობა, იმის ნახევარი ყოველ შემთხვევაში მაინც შეძლოს და მოვიდეს ხოლმე. თუ იმდენი მოვა ხო გადასარევი. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენად კარგად მივაწვით ინფორმაციას იმ ადამიანებს, ჩვენ მეგობრებს, ვინც იცით რომ ჩვენიანია, მაგრამ ეხლა ვერ ახერხებს ყოველდღე ანიმე და უნდა რაღაცა აი დიდ თარიღებზე მოდის და ყველამ ჩაიწეროს, რომ შაბათი 7 საათი უნდა იყოს ამისთვის. მეორე რასაც ვფიქრობ, ეს არის საინფორმაციო მიტინგები და შეხვედრები თბილისის სხვადასხვა მეტროებთან. ეს ადგილები არის საკმაოდ ხალხმრავალი და ჩვენ გვინდა რომ ეს ინფორმაცია პროტესტის შესახებ, დაკავებულების შესახებ გავიტანოთ და ამ მეტროებთანაც მივაწოდოთ ადამიანებს. აქ შეკრებები საინფორმაციო შესაძლებელია სხვადასხვა ლოკაციაზე და რომლის თაობაზეც წინასწარ გავაგებინებთ საქართველოს მოქალაქეებს. ამიტომ ხვალ პირველ ასეთ შეხვედრას გეგმავთ სადგურის მოედანზე 6 საათზე საინფორმაციო შეხვედრა იქნება ცენტრალის მხარეს, ამაზე ვიდეოსაც დავდე და ვისაც სურვილი იქნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შემოგვიერთდება, იქ ჩავატარებთ. ცვლილება არ იქნება, იქნება მიტინგი, შეთანხმებები, ასე შემდეგ და მერე მეტროთი გადმოვინაცვლოთ და მოვალთ ისევ აქ რა თქმა უნდა რუსთაველზე. ესეთი ტიპის აქციებიც გვინდა პერიოდულად გავაკეთოთ რა თქმა უნდა, მაგრამ ის კვირაში ერთხელ უნდა იყოს მუდმივ რეჟიმში და ეს უნდა გავხადოთ აუცილებელ, ასე ვთქვათ, ციკლურად სულ უნდა ვაკეთოთ. და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადი. ამიტომ იმედია რომ ამ იდეას ექნება მხარდაჭერა, გავავრცელოთ და ამ რეჟიმზე გადავიდეთ მეგობრებო.